მოგესალმებით მეგობრებო. ვიცხებ ჩვენ ყოველკვირეულ ვიდეო მიმოხილვას და სანამ დავიწყებდით, სულ ყველას მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული გისურვებთ. ყოველივე კარს, ჯანმრთელობას, წინსვლას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. დავიწყოთ ტრადიციულად ევრო USDT-ი და იმის თქმაც მინდა მეგობრებო, რომ დღეს გარდა ჩვენი ტრადიციული წყვილების, რომელსაც განვიხილავთ, მინდა განვიხილოთ ქართული ლარის კურსი დოლართან მიმართებაში ერთ-ერთი მომხმარებლის თხოვნით, რომელიც კომენტარში კითხვა დაგვსვათ, დასვათ თუ რას ფიქრობთ ლარზე. და ბოლოს მინდა შემოგთავაზოთ ლარის განვიხილოთ, მოკლედ შევხედოთ რა სიტუაცია იქ. დავიწყოთ. ევრო USD რა სიტუაცია შეიქმნა ამ წყვილზე, გახსოვთ ჩვენ ვიყავით ამ პოზიციაზე და ველოდებოდით საკორექციო მოძრაობას, მაგრამ კიდევ ერთი განახლება მოხდა მაქსიმუმს და შემდგომ მივიღეთ ესეთი იმპულსური ვარდნა. რისი მაჩვენებელია, სავარაუდოდ ვინაიდან გვაქვს იმპულსი, შეიძლება კიდევ უფრო ღრმა კორექციას მივიღოთ მთლიანი ამ იმპულსის პროპორციული. როგორი არის თუ არა ეს იმპულსი, რა თქმა უნდა ეს მოძრაობა მთლიანობაში არის იმპულსური, როგორც ხედავთ, არ გავს ეს საკორექციო მოდელს. შევხედოთ ერთკვირიან გრაფიკს, დღიურ გრაფიკს, ჩანს, რომ ეს არის წინაზეც ჩვენ თვით, რომ ეს რომ ყოფილიყო რაღაცა სამიანი ესეთი მოძრაობა, მაშინ დაველოდებოდით ამ მინიმუმის გარღვევას, მაგრამ ვინაიდან გვაქვს ესეთი იმპულსური ზრდა, მაშინ უნდა ველოდოთ კორექციას და გაგრძელებას ისევ აღმავალი ტრენდის მიმართულებით. ეს არის ძირითადი ჩვენი სცენარი და შიდა სტრუქტურაც რომ განვიხილე, აქ მივიღეთ ესეთი რამ რეალურად ჰქონდა ჩვენ ესეთი დაშლა ამ ტალღების სამეთვე და ამას ხუთ ტალღოვან იმპულსად ვთვლიდით აქ დასრულებულს, მაგრამ რომ დავაკვირდი, აქ გვაქვს სინამდვილეში დასრულების დიაგონალთან საქმე მეხუთე ტალღაში, აი ესეთი და აი ზუსტად ეს ბოლო ტალღა დაასრულა, აი ეს ხუთტალღოვანი იმპულსი, ანუ 1 2 3 4 და მეხუთე აქ, აი ესეთი, აი ეს პრო, აი ეს არის მთლიანობაში ეს სურათი და მივიღეთ აი ეს მოძრაობა. რითი იყო გამოწვეული ეს ესეთი იმპულსი რა ბაზრის დახურვის წინ? რეალურად არაფერი სიახლეები არ იყო თითქოს და, მაგრამ ალბათ იყო გათვალისწინებული ის ფაქტი, რომ პაუელმა გამოსვლაში კვირის შუა კვირაში თუ არ ვწდები თქვა, რომ ეკონომიკური ვითარება უმჯობესდება ამერიკაში და კოვიდ პანდემიასთან ბრძოლას შედეგად, ანუ მივახციეთ გარკვეული შედეგებს და შესაბამისად შეიძლება ეკონომიკის აღდგენაზე ვიფიქროთ, ანუ ნელ-ნელად პატარა ტემპებით მივდივართ, შეიძლება ამ განცხადებამ, ასევე ბაიდენის განცხადებამ, რომელიც თანხა, დიდი თანხა გამოყო ოჯახების დახმარებისთვის, შეიძლება ამან იმოქმედა იმაზე, რომ დათვებმა, ანუ მაბადით ხარებმა, ანუ მყიდველებმა გადაწყვიტეს კვირის ბოლოს დახურონ თავიანთ პოზიციები, არ გადაიტანონ შემდეგ კვირაში და ამან შეიძლება ზუსტად ამანაც შეიძლება გამოიწვია ასეთი იმპულსური ვარდნა. და ისევ და ისევ ვიძახი, უსაროდნელია გაგრძელება ამ მოძრაობის, რათა მივიღოთ უფრო ღრმა კორექცია აი ამ იმპულსის პროპორციული. ნახოთ, ანუ ჩემი სავარაუდოდ შემდეგ კვირაში გაგრძელდება დაღმასვლა, შეიძლება პირველი მიზანი იყოს აი ეს მინიმუმები და ნახოთ შემდეგ როგორ მოიქცა. თუ მივიღეთ აქ აი ესეთი გრძელვადიანზე, ვინც ვარჩევს საშუალო ვადიანზე, ამ ზიგზაგი აი აქ შესულ ამ ზონაში უკვე, ან აქედან ასხრეთ რაღაც დონეებით გვაავლეთ, შეიძლება შესვლის წერტილების მოძებნა. ეს რაც შეეხებოდა ევროს, შევხედოთ ბრიტანულ ფუნტს. ნუ ფუნტი ცოტა ასე უხეშად რომ ვთქვა, თითქოს და ამოვარდნილია ბაზრიდან, ანუ იქ თუ იყო ზრდა ევროს ფუნტი მაინც არ მიყვებოდა და ეს ჩამოვარდნა ისევ ადასტურებს ჩვენ იმ ხედვას, რომ უნდა გაგრძელდეს მაინც
minimul ca aici o este mi vi hot ai talga și da șem de cuna hot zărda an tu dați agața pretul mozrauba și ca da vites nu tutro și cațel ce tkvit inaze rom is mozrauba rom ari samian amitom შეიძლება გაგზელდეს ისევ ამას რა მაგრამ აგეთ აქაც სამიანი მივიღეთ სამიანი და შეიძლება კიდე ერთი სამიანი ვიხილოთ თუმდაც ამ მინიმუმებამდე აქაც საბარავოდოთ დაღმასვლა შეიძლება შემდეგ კვირაში გაგზელდეს ამის ალბათობა ყოველ შემთხვევაში უფრო მეტია ვიდრე აქედან მოტრიალება USD JPY იაპონური იენა ამართლებს ჩვენ პროგნოზს როგორც უკვე მოდიშით ეს კანადა USD იენა თქვით ჩვენ რომ აქედან მოსაროდნელია მოტრიალება რაც მივიღეთ ფიბონაჩის 38 და 2-დან გავხსოთ თქვენ ეს სანთელები აი ეს და თქვით რომ შეიძლება ვნახოთ მოდით ვნახოთ არის ეს კორექცია თუ არის მოტრიალება აქაც ვარდნა თითქოს და არის იმპულსური ესეთი ხუთარღოვანი ანუ თუ არ მაშინ უნდა ველოდოთ აქედან კიდე ჩამოსვა შეიძლება კიდე გაგრძელდეს თუნდაც აი ამ მაქსიმუმამდე აი ამ დონემდე და მერე ვნახოთ ესე ამ მინიმუმის გარღვევა ეს არის ძირითადი სცენარი და ალტერნატივა ის თუ გავითვალისწინეთ რომ ეს არ არის ხუთიანი კვაკ ABC ზიგზაგი და მაშინ უნდა ველოდოთ ამ მაქსიმუმის გარღვევას. მაგრამ ჩემი აზრით მაინც ერთი გარღვევა კიდე მინიმუმის უნდა ვნახოთ. უფრო ღრმა კორექცია ჩემი აზრით უფრო არის მოსალოდნელი. შემდეგი USD კანადა გვაქვს ჩვენ აქ ძალიან საინტერესო სიტუაცია. აქაც გამართა ჩვენი პროგნოზი გახსოვთ ჩვენ გონდა ესეთი სცენარი პირველი სცენარი იყო და ABC ზიგზაგი დასრულებული მქონდა იმპულსური ვარდნა და ვიზახტით რომ გაგრძელდება აქ რომ რა გვაქვს პრინციპში არის ხუთიანი ხო მაგრამ ამას ვერ ჩავთვლით ჩვენ ხუთარღოვან იმპულსად ვინაიდან მესამე ტალღა ამ შემთხვევაში არის აქ თავის სიდიდით ყველაზე მოკლე მეხუთესთან პირველ რაც იმპულსის წესებს არღვევს ანუ აქ მაშინ უნდა ველოდოთ ესეთ რაღაცას პირველი მეორე ნუ ეს მოძრაობა შესაბამისად არის მესამე ტალღის შიდა სტრუქტურა, რომელიც მე კიდე მეხუთეც არის მოსაროდნელი, ანუ მოძრაობა მიდის იმ დონემდე, სადაც ჩვენ გვაქვს აღნიშნული უკვე кайხანია ველოდები ჩამოსვას აქამდე. შეიძლება არ მივიდეს რაღაც გარკვეული პუნქტები და მოხდეს იქიდან მოტრიალება, მაგრამ ის რაცაც ჩვენ უკვე кайხანიებს აღვლოდ, მარტდება ყოველ პროგნოზის მინიმუმები აღდება და დღესაც მივიღეთ ის რასაც ველოდებოდით უკვე რამდენი ხანია და შეიძლება შემდეგ კვირაში თუ არა ახლო მომავალში ვიხილოთ ჩამოსვლა ჩვენს მიერ აღნიშნულ საფასო ზონაში. ოქრო ოქრო აქ ზედახასთან მიიღო გარკვეული არხის ზედახასთან მიიღო გარკვეული შეფერხება და აქ სავარაუდოდ ვინაიდან მოძრაობა არის საკორექციო თავისი არსით და ესეთი ხო უფრო არის მოსალოდნელი მაქსიმუმის გარღვევა. რა თქმა უნდა შეიძლება ეს განვიხილოთ როგორც იმპულსი და ეს ყველაფერი როგორც ფლეტი გადახრილი ფლეტი აი ესეთი და ანუ გაგრძელება ესე პირველი მეორე მესამე მაგრამ ეს უფრო ლამაზი სურათი იქნება ამის ეს გაგრძელება ეს ჩემი აზრით მართალია თუ გვაქვს მოდით ესეც ვთქვათ აუცილებლად თუ არის პირველი მეორე მესამე ხო მაშინ აქ ირღვევა წესი მეოთხე ტალღა შედის პირველი ზონაში რაც არღვევს იმპულსის წესებს ამიტომ შეიძლება დავუშვათ რომ მაინც აქ დასრულდა და შეიძლება კიდე ნახოთ ამ მინიმუმამდე სრა ანუ აქ ცოტა თვა აქ სწორად არ ყოფილიყო შესვლა ამ ზონაში უფრო ვიტყოდით რომ გაგრძელდება აღმასვლა მაგრამ ჩემი აზრით მაინც აღმასვლა უფრო მოსალოდნელი და გამოდინ მაინც ეს არ არის ან შეიძლება კიდე გაგრძელდეს ამ არხში მოძრაობა კიდე საფასო ზონაში აი ამ არხის
ზედაქვე და ზღვრებს შორის შეიძლება გააგრძელოს კიდევ ფასმა მოძრაობა. მოკლედ აქაც ბევრია ვარიანტები, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ამოსვლა ფასი საქამდე შეიძლება ვერ უდოდ პირდაპირ ჩამოსვლა. მოკლედ რთულია აქ თქმა, უფრო ორივე სიტუაციას აქ თანაბარი ძალა, მე ასე ვიტყოდი. რა შეეხება ნავთობს, ნავთობი არის აი ესეც, ხო, მოდით აი ცოტა უფრო დეტალურად განვიხილოთ ნავთობი. კი ბატონო, ისე ვიმეორებ, ჰქონდა იმპულსი ხუთიანი და ჰქონდა ეს კორექცია აი ესეთი ABC სახით, ნუ გახსოვთ თქვენ და ვარდნა და ველოდებოდით აი ამ კორექციის მერე კიდე გაგრძელებას, მაგრამ როგორც ხშირად ხდება, ნავთობი არღვევს ყველა ასტროგუ ყველა სურათს და გააგრძელა ისე ვარხში მოძრაობა, განაახლა მაქსიმუმი და ველოდებით თუ არა ახლა აქედან სურათს ქვემოთ, კი ეს დასაშვებია, მოდით უფრო დეტალურად განვიხილოთ ვარიანტები. კი, ერთი ვარიანტი ის რომ გვაქვს აქ ხუთიანი იმპულსი და გვაქვს ესეთი 1 2 3 კორექცია და 1 2, მაშინ კიდევ ერთი აღმასვლა უნდა მოხდეს, რომ მივიღოთ WXY ორმაგი ზიგზაგი და შემდეგ ვნახოთ ჩამოსვლა. ანუ ამ პრინციპით კიდევ ერთხელ უნდა განახდეს მაქსიმუმი და შემდეგ ვნახოთ დაღმასვლა. მეორე სცენარი ის არის, რომ აქ დეტალურად რომ შევხედოთ უფრო დაბალ ტაიმ ფრეიმზე, სათიანზე, ვხედავთ რომ აქ გვაქვს სამიანი. ანუ იმპულსის, პირველი იმპულსისთვის არის ხუთ ტალღოვანი უნდა იყოს პირველი ტალღა, ხო, ვინაიდან იმპულსულია. კი, ჩვენ აი ესეთი დაშვება გავაკეთეთ, ამიტომ მივიღეთ ესეთი ხუთიანი, მაგრამ თუ შევხედავთ სხვანაირად, მაშინ გვაქვს აქ სამიანი კორექცია და კიდევ ერთი სამიანი, ანუ ორმაგი ზიგზაგი. არა პროპორციულია ცოტა, ამიტომაც ვანიჭებთ იმ პირველ ვარიანტს უფრო უპირატესობას, მაგრამ ესეც უნდა გავითვალისწინოთ. მაშინ გამოდის აქ დასრულდა კორექცია და აქ ვიწყებთ აღმასვლას. და რა გვაქვს მაშინ? პირველი, მეორე და ეს ჩვენთვის არის მესამე ტალღის შიდა სტრუქტურა 1 2 3 4 5 და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სცენარის ესეთი განვითარება ჩვენ საქართველოში არ გვაწყობს. ნავთობის გაძვირება, ისეთაც გაძვირებული საწვავის მერე და უფრო გააძვირებს და გავითვალისწინოთ დოლარის კურსი, საერთოდ კატასტროფა იქნება ეს ჩვენთვის, ამიტომ ну магитом ара, мара упро არის ეს სცენარი, მაინც ჩემთვის არის უფრო მისაღები, უფრო ტექნიკურად რა თქმა უნდა და არა იქ პირადი ინტერესებიდან გამომდინარე, რომ აქ მოგცეს აი ესეთი კიდე ერთი ტალღა ზემოთ და მერე ჩამოსვლა ამ მინიმუმის განახლება. ეს რაც შეეხებოდა ნავთობს. ახლა მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ, ანუ ჩვენ ძირითადად განვიხილეთ, მოდით როგორც შეგპირდით ქართული ლარი დოლართან მიმართებაში. სურათი გვაქვს და რა ის პროგნოზი შეიძლება რომ გავაკეთოთ. Ну, გახსოვთ თქვენ, ანუ ისინი ვის დადიოდნენ ჩვენ ანალიტიკაზე პარასკევებით, მე ვატარებდი პეკინის ოფისში. გახსოვთ თქვენ, რომ ჩვენ ერთხელ განვიხილეთ ეს, აი ვიფიქრობდით აქ და გავიხსენებთ ახლა. это вот урашин раз фикровдит да ра мокца ра мохтем измере ану кунда эсет პირველი მეორე მესამე მეოთხე და ველოდებოდით მეხუთე ტალღის დასრულებას, სადაც კონდა ესეთ 1 2 3 აი აქ ვიმყოფებოდი. ну ვიზახთით რომ კიდევ ერთი მეხუთე და მერე კორექცია უნდა მოგწეს, მაგრამ მოგცა ესეთი გძელი მეხუთე ტალღა, ესეთი არა რაც ჩვენ ველოდებოდით და აქედან მაშინ უნდა ველოდოთ კორექციას ქვემოთ, ხო? ანუ გვაქვს ესეთი 1 2 3 4 5, სადაც სხვათაშორის მე 4 ტალღაში გვაქვს სამკუთხედი. გქონდა ეს ჩვენ განხილული, ვინც დადიოდა ახსოვთ ალბათ ეს ანალიზი, ანუ აქედან სამიანის გარკვევის შემდეგ ველოდებოდით
ჩამოსვლას და კორექტირებას ფასის საკმაოდ სადაც 2-4-მდე მაინც. Ანუ აი ამ მინიმუმამდე. Მაგრამ ესე არ მოხდა, მოხდა იმპულსური ზრდა და ფასი მივიდა 1-45-მდე, რაც მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ. Შეიძლება თუ არა ვიფიქროთ, რომ აქედან ეს მოძრაობა გაგრძელდება დაღმასვლა და ჩვენ მივიღებთ ღრმა კორექციას. Კარგი იქნებოდა თუ ის აქ მივიღებდით ჩვენ იმპულსურ მოძრაობას. Მოდით ოთ ეს არის ერთვიანი გრაფიკი, მოდით თან ოთ ერთკვირიანზე გადავიდეთ. Აქ რომ ჩვენ მიგვეღო იმპულსური ხუთი ტალღა, მაშინ თავისუფლად შეიძლებოდა მაღაზე საუბარი, მაგრამ აქ გვაქვს ჩვენ სამიანი. Აქ რომ ყოფილიყო ესეთი 1, 2, 3, 4, 5, მაშინ შეიძლებოდა თამამად გვეთქვა უფრო მოსალოდნელი იქნებოდა გაგრძელება, მაგრამ აქ ჩვენ მივიღეთ სამიანი სამწუხაროდ ჩვენთვის უყურასთვის და ეს იმის მანიშნებელია უფრო რომ აღმასვლა გაგრძელდება. Ანუ რეალურად ჩვენ მივიღეთ, ღებულობთ გაფართოებულ გაშლილ მეხუთე ტალღას. Და ეს მხოლოდ და მხოლოდ ეს ხუთტალღოვანი მოძრაობა არის მაგ მეხუთე ტალღის პირველი შიდა სტრუქტურა, პირველი ტალღა. Ანუ 1, 2, 3, 4, 5, აი ეს არის მთლიანობაში მეხუთე ტალღის პირველი ტალღა. Ეს მეორე და აქედან იწყება მესამე. სადამდე შეიძლება ველოდოთ ჩვენ ეს მოძრაობა? იქიდან გამომდინარე რომ ეს არის ტალღების პროპორციებიდან გამომდინარე მესამე ტალღა ხშირად არის ყველაზე დიდი და ასრულებს პირველი ტალღის 1.61%. გამოვიყენოთ ფიბონაჩის გაფართოება და ვნახოთ სადამდე შეიძლება იაროს ფასმა. მოდით ასე ცოტა ჩამოვწიოთ, სად არის ეს ინდიკატორი, აქ ეს გაფართოება იცით თქვენ და პირველი მეორე. Ანუ 100, ანუ მინიმუმ 100 უნდა შეასრულოს ამ შემთხვევაში, მაშინ ეს არის ზუსტად 4-იანი საფასო ნიშნული, სადაც 1 დოლარი ტოლდება 4 ლარს. შემდეგ თუ მართლა ავიდა ფასი 61-8-მდე, ეს არის უკვე საკმაოდ 4-7, რაც ну вимедонот რო აი ეს ასე არ მოხდება და ძალიან ძალიან მინდა რომ ეს ჩემი პროგნოზი არ გამართდეს და აქედან იყოს დაღმასვლა და აქედან მოტრიალდეს ფასი, მაგრამ თუ ტექნიკურად შევხედავ ეგ ამ ტარგების თეორიდან გამომდინარე 4-მდე სულა არის სრულიად მოსალოდნელი. Კიდევ და კიდევ ვიძახი რომ მეტად ვწდებოდე, ძალიან გამეხარდება მე ეს ამბავი და ეს სამიანი კი არა, ანუ აი ეს ჩავთვალოთ რომ არის ეს 1, 2, 3, 4 და ეს მეხუთეა პატარა ასეთი, ეს მთლიანად არის ამის კორექცია და ველ დავრდო დაღმასვლას, ეს ასე თუ მოხდა ძალიან გამეხარდება, მაგრამ სამწუხაროდ სურათი არის ესეთი და პირველი სცენარი რომელიც განვიხილე ჩემი აზრით სამწუხაროდ ისევ ხას უსმენს არის მოსალოდნელი. თან გამომდინარე რაც ხდება ქვეყანაში, გამორიცხული ნამდვილად არ არის. აი ეს იყო მეგობრებო ჩვენი დღევანდელი მიმოხილვა ბაზრის პლუს ქართული ლარის, ისევ და ისევ ვიმეორებ ერთ-ერთი მოხმარებელ ტელეგრამში დაწერა თუ რას ფიქრობთ და პასუხად აი ეს არის ჩემი პირად ჩემი ხედვა და ისევ ვიზახი და ვიმეორებ ერთად ვარ გამართდეს და პირიქით მოხდეს აპირისპიროთ. Მადლობთ მეგობრებო ყურადღებისთვის, კიდევ ერთხელ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, შევხვდებით ერთ კვირაში, კარგად ზრუნდებოდეთ.